საღამოშთობისა გახამალობა მოსკოვისთვის პრინციპში რაღაც პიკური კვირა იყო შეიძლება ითქვას თუ დაძაბულობას გავითვალისწინებთ რა თებერვალმა ძალიან ბევრ სხვა მოვლენას დაუდო სათავე შეიძლება ესე ითქვას ნუ თავისთავად კულმინაცია იყო ხელჩართული ჩხუბი მაესტროს ეთერში თუ სამ შემთხვევაში ეს მხოლოდ გარე გამოვლინებაა იმ პროცესების რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს კრიზისი იყო პრაქტიკულად თუ არა იყო კრიზისი არა კრიზისი დიდი ხანი აგვაგდა რეალურად ამ კრიზისზე ეს კრიზისი ხელოვნურადაც არის შექმნილი და ფაქტობრივად ჩვენ გვახსოვს განცხადება ნაცნობდროობის ლიდერების როგორც კი აღიარეს არჩევნებში დამარცხება რომ აუცილებლად ყველა სფეროში პრობლემა შეექმნება ახალ ხელისუფლებას და რეალურად ამას ახერხებენ კიდევაც სხვადასხვა ბერკეტებით და ტრიბუნას არტოვებენ რომ საგარეო კუთხე პრობლემა არ შექმნან ქვეყანაში შიგნითაც საკუთარი ბერკეტებით ცდილობენ რომ ხელისუფლების უსუსურობა წარმოაჩინონ პირველ ფლანგზე და ამავდროულად ძალის დემონსტრირებით არიან დაკავებულები. რეალურად ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ რომ 10%-იანი პარტია ახერხებს და თამაშის წესებს უსაზღვრავს მოსახლეობის დიდი რაოდენობით მხარდაჭერილ პარტიას და სამართლების რეჟიმში ყავს. რეალურად რაღაც ნიუსებს გაუშვებს, შემდგომში რაღაცას დააბრალებს და მეორე 10 დღე მართლების რეჟიმში არიან, ეს ისე არ არის. ხან ეს ენგეს მოიგონებენ, ხან არ ვიცი მე. შპიონებს რა. მე ვინმისმა თქვა, რომ ის არაპირებს ინსტიტუტის გამო პინგ-პონგის თამაშს. კი, კარგი იქნება თუ უბრალოდ. მაგრამ მეორე მხარე უნდა გავანალიზოთ, რომ ნაცნობდროობას დღეს რეალურად დაკავებული აქვს მთლიანად უმცირესობის კოტა და ის ლიგოტები, რომელიც გათვალისწინებულ პარლამენტში უმცირესობისთვის. ახლა წარმოიდგინეთ, ალტერნატიული მიკროფონი მათ აქვთ, თქვენს ტელევიზიებით რაღაც რო კომენტარი გაინტერესებთ, პირველს ეკითხებით ხელისუფლებას, მერე გინდათ თუ არ გინდათ, მიდიხართ ნაცნობდროობას. ასე რომ თალავნებურად ახლა ასე თუ ისე რაღაც ყოველთვის სულ თამაში არიან, მით უმეტეს ახერხებენ კიდე რაღაც თემების შემოგდებას, რომელზეც მუდმივად ხდება მსჯელობა და ბუნებრივია, ვინაიდან მათი თემა ისინიც სულ ეპიცენტრში არიან. სამწუხაროდ იმასაც ახერხებენ, რომ რაღაც საკითხებში რეალურად კარნახობენ თამაშის წესებს. აი თუნდაც იმ პრეამბულაში ჩვენი რაღაც მომავალი კურსის დაფიქსირების თაობაზე საუბარი. თავიდან გვახსოვს რომ იყო ულტიმატუმის სახით, რომ აი ამას თუ ჩაწერ, შემდგომში ვილაპარაკოთ კონსტიტუციაზე, ყველამ თქვა რომ ეს არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ არასერიოზულია, მაგრამ დღეს მაინც დადგა ეს რიგში და რეალურად ნახეთ სურათი რომ კიო, დავჯდეთო და ვილაპარაკოთ. ამითი ნაცნობდროობა ახერხებს უბრალოდ ძალის დემონსტრირებას. ეს არის ერთ-ერთი მეთოდოლოგია ხელისუფლების ჩამოშლის და დისკრედიტაციის, რომლითაც ის სარგებლობდა 2000-დან 2003 წლამდე, ძალის დემონსტრირების იმისთვის, რომ უბრალოდ ხალხს დაუკარგო წმენა სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი. აი ეს წამოძახილები მთავარი პროკურორის მიმართ შინაგან მე არ მიუვალიქით მოვიდეს. ეს ხომ ყველაფერი უბრალოდ ტაქტიკაა. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, თუმცა ისო ბიუგულავა არ მიდის. თქვენ ძალოვანი არა მხოლოდ გიგულოა სამსახურში მუშაობის გამოცდილება გაქვს. ძალოვანში არა პროკურატურაში. პროკურატურა არის ძალოვანი. შეუძლია თუ არა პროკურატურას ძალით მიიყვანოს გიგულოა. რატომ გახდა სასამართლოსთვის მიმართა უცებ. არა შეუძლია რა თქმა უნდა შეეძლო პროკურატურასაც ჩვენ ნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრინციპალური პოზიცია და განაცხადა რომ არა. ჩვენ მიმართათ სასამართლოს და ძიძულებით მოგიყვანთ, მაგრამ პროკურატურა პროკურატურამ ჩათვალა რომ ჯობია კაბინეტში დაკითხო. თუმცა ეს არის არამხოლოდ გიგი უგულავასთან დააკვირდით, რომ აბსოლუტურად ყველა ცდილობს ძალის დემონსტრირებას, აი ეს დეპუტატების ტონი და დიქციას შეხედეთ. მაგრამ დღეს ამის დემონსტრირებას ახდენენ. მხოლოდ მხოლოდ იმიტომ, რომ მოსახლეობაში გაჩნდეს ის აზრი, რომ მაინც და მაინც ეს ხელისუფლება ვერ აგვარებს პრობლემებს და ესენი ხედავ რა ძლიერები არიან. საკუთარი მხარდამჭერების მიმართაც აგზავნიან გზავნილებს, რომ ნახეთ ჩვენ როგორ ავართ. აი ასე ყოველ ფიქრობთ რომ გაამართლებს ეს ტაქტიკა, როდესაც ადამიანები ეს იმას როგორი იქცევიან თქო სხვადასხვა დეპუტატები, ა მე არ ამგონია რომ ამან შექმნას თქო ის დამოკიდებულება, რომ აი ხელისუფლება სუსტია და ნაციონალური მოძრაობა ძლიერია. პირიქით შეიძლება უფრო მეტი გაღიზიანება გამოიწვიოს. გაღიზიანებას იწვევს, მაგრამ რეალურად ჩვენ ნახეთ რა. ჩვენ ნახეთ ის, რომ მაინც და მაინც კარგად ორგანიზებული არ არის ქართული უცნების უმრავლესობა. ჩვენ გვესმოდა მანამდე, რომ ჩვენ გვაქვს საკმარისი ხმები იმისთვის, რომ კონსტიტუციაში ცვლილება მივიღოთ, ანუ ჩვენ გვაქვს პრობლემოთ მივიღებ. შემდგომში თურმე პრობლემა ყოფილა ეს ხმები, თუმცა გუშინ მოვისმინე, თუ გუშინ წინ კიდე ინტერვიუ ქართული უცნების ერთ-ერთი ლიდერის, რომელმაც განაცხადა, რომ 105 ხმა ისედაც გვაქვს, მაგრამ გვინდოდა 150-ით, და აქ ისმის კითხვა, თუ 105 გაქვთ,
და ეს საშინელი ბერკეტი შეგიძლიათ მოაცილოთ პრეზიდენტის ხელიდან. რა შეგჭირდებათ ახლა 150 თამის მიღება, ძალავნებურად შემოყავთ მოლაპარაკების რეჟიმში ნაცმოძრაობა. ამავდროულად ძალიან ყურში ცუდად მომხვდა დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება, რომელმაც განაცხადა, რომ კი, ბაქრაძემ ისაუბრა, მე არ მქონდა საშუალება ეს მეთქვა ხალხისთვის. არ უნდა დაასწროს უმცირესობის ლიდერმა, უმრავლესობის პარლამენტის თავმჯდომარეს ასეთი მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის ინფორმაცია ინფორმაციების მიწოდება. რატო? იმიტომ რომ იქიდან მოწოდებული ინფორმაცია ყოველთვის უფრო ეჭქვეშ დგას. ახლა დღეს რომ ბაქრაძე მოაწოდა ინფორმაცია საზოგადოების დიდი ნაწილი ფიქრობს ნეტა ბაქრაძემ რატო მოაწოდა და ასენი ჩუმად არიან. რა ხდება? და ბუნებრივია ბაქრაძემაც იმიტომ მიაწოდა რომ ეჭვი გაჩნდეს საზოგადოებაში ახალი ხელისუფლების მიმართ. აი ესეთ გზავნილებზე, ესეთ განცხადებებზე, ერთიან პოლიტიკაზე, ერთიან კონტექსში განცხადებებზე უნდა იმუშაოს აუცილებლად ქართულ